Ucrainis ahladarcheuli prezidenti Moscovshi ofitsialuri vizitit chavida. Ორწლიანი პაუზის შემდეგ ვიქტორ იანუკოვიჩი კრემლში დიმიტრი მედვედევს შეხვდა. კიევიდან გამომგზავრებამდე იანუკოვიჩმა იმედი გამოთქვა, რომ ორ ქვეყანას შორის კეთილმეგობრული ურთიერთობა კვლავ აღდგება. Ucrainis პირველი პირის ვიზიტის დეტალები არ ხმაურდება. Ცნობილია, რომ ორი ქვეყნის ლიდერის საუბრის ძირითადი თემა ბუნებრივი აირის მიწოდება, უკრაინაში რუსული სამხედრო ფლოტის არსებობა და სამამულო ომში გამარჯვების 65 წლის თავისადმი მიძღვნილი ერთობლივი ღონისძიების ჩატარება იქნება. Იმეც ვიტოვებ, რომ უკრაინაში ახალი პრეზიდენტის არჩევით ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობა ხარისხობრივად სხვა დინამიკას მიიღებს. Ეს ურთიერთობები უფრო ახლო და კეთილმეგობრული იქნება და ის შავი ზოლი, რომელიც ორ ქვეყანას შორის შეიქმნა თქვენი მმართველობის პერიოდში აღმოიფხვრება. Ჩემი პრეზიდენტობის მთავარ ამოცანას რუსეთსა და უკრაინას შორის ურთიერთობების მკვეთრ შემობრუნებაში ვხედავ. Ჩვენ ერთობლივად უნდა შევძლოთ იმის გაკეთება, რაზეც უკრაინელი და რუსი ხალხი ოცნებობს. უკრაინის ახალი მთავრობა შეცვლის რუსეთთან დამოკიდებულების კურსს, რათა აღარ განმეორდეს ის, რაც ამ 5 წლის მანძილზე ხდებოდა.